Iashvilis kuchaze mdebare 27 sportuli skolis saphekhurto stadionze Jaduli Obashvilis sakhelobis 2016 tslis tasis gatamashebis finaluri turniri gaimarta mini phekhurtchi. Phekhurtelis khsonisadmi mitsqvil turnirshi 8 sajaro skolis gundi monatsileobda. Finalshi ertmanets daupirisqvilda pirveli sajaro da mesame sajaro skola. Finale dadzabuli gamodga razedats angarishi danats ais akha 2-1 moigo pirvalma sajaro skolam ulotsav am gamarjobas ulotsav mesame skolas finalistobas da qela im madloba minda gadaukhada qela im sajaro skolas romelmats monatsileoba meigos am turnirshi პირველმა საჯარო სკოლა მოწინააღმდეგე გუნდის ხაზი პირველი ვეც წუთებში გადაკვეთა და პირველი გოლით დაწინაურდა. ანგარიშის გახსნის შემდეგ დაწინაურებულმა გუნდმა გუნდური და შემტევი თამაშის პრინციპით მეორე გოლიც პირველივე მატჩში გაიტანა და 20-წუთიან შეხვედრაში ფინალური შეხვედრა ანგარიშით 2-1 პირველი საჯარო სკოლის გუნდის გამარჯვებით დასრულდა. ძალიან გვიხარებთ გავალით ფინალში. Ძიერ გუნდია პირველ სკოლა კიდევ ბევრჯერ მოხვდებით ალბათ ფინალში და ერთხელ გავიმარჯვებთ კიდეც. ჩვენ ვეთამაშებოდით მესამე სკოლას და 2-1 მოვიგე. ჩვენ სკოლას მოუტანეთ გამარჯვება. ფინალური ტურნირის დასკვნით ეტაპზე გამარჯვებული პირველი საჯარო სკოლისა და მესამე საპრიზო ადგილზე გასული სკოლის გუნდები ჯადული იობაშვილის შვილმა ვალერიან იობაშვილმა და შვილიშვილმა დავით იობაშვილმა თასითა და დიპლომებით დააჯილდოვეს. ასევე ტურნირის ფარგლებში გამოვლინდნენ და დაჯილდოვდნენ საუკეთესო ფეხბურთელები, საუკეთესო მეკარე ზაურ აბჟანდაძე, საუკეთესო მცველი მალხაზ ქაშაკაშვილი, საუკეთესო ფეხბურთელი დავით კობიაშვილი, საუკეთესო თავდამსხმელი ლუკა ბუხრაშვილი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტურნირი მომავალი თაობისთვის, იმიტომ რომ თვითონ ჯადული იყო მომავალი თაობის მსხვილი, ასე რომ ვთქვათ, ქნიდა დიდ ფეხბურთელებს და მაშინდელი დიდი გუნდის დინამო თბილისის ღირსებას იცავდნენ ჯადულის გაძლიერებას. ღირსეულები იყვნენ პირველი სკოლა რომ გამარჯვებული იყვნენ. უსურვებთ წარმატებებს. ჯადული იობაშვილის სახელობის ტურნირი ტრადიციულია და ის ყოველწლიურად იმართება.